თმაც კი ძალიან ძნელია ამ ყველაფრის. აი ახ წერაც. ძალიან მტკინვალია ყველაფერი, რომ წარმოიდგენ, უცებ განადგურდა ყველაფერი. აი ძველი დრო. ჩემი სახლი მინდა ისე რომ იყოს. გოგიშვილების სახლი მთლიანად დაიწვა. ყველაზე საშინელება ისაა, რომ მარიამის ოცნებებიც ფერფლად იქცა. დარჩა მხოლოდ მოგონებები, ტკივილი და უიმედობა. ძალიან ძნელია, როდესაც გრძნობ და გულით ტკევა, მით უმეტეს ის მომენტები, რომ რამდენი მხიარულობა ქონდა ამ ოთახში, თუნდაც ეზოში. როდესაც ბებო გარდაიცვალა, სანამ გარდაიცვლებოდა, მან ჩუქნიდა რაღაც ისეთ ნივთებს, რაც მის დროში იყო უფრო მეტისად და თვითონ ძალიან უყვარდა. ჩუქნიდა ხოლმე და მინახავდი, აი მქონდა მისი ნივთები შენახული, მისი ფოტოები, ყველაფერი, მაგრამ ფეფლად იქცა. ვარ ოთხი შვილის დედა, არ მქონდა არანაირი საშუალება, რომ ექირავებია ბინა, მიმართე აბაშის გამგეობას და არ დამეხმარეს ბინის ქირის გადახდაში. ძალიან ძნელია მთელი ნაშრომი, რო იწვალებ იშრომებ და არაფერი არ დაგრჩება საბოლოოდ, თითზე გადასახოვიც არა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.